ქვეყანაში ჩატარებული დამოკიდებულებების კვლევები აჩვენებს, რომ საზოგადოება ყველაზე მეტ აგრესიას იმ ადამიანების მიმართ იჩენს, ვინც არ შეესაბამება კულტურაში არსებულ წარმოდგენებს ქალურობასა და მამაკაცურობაზე. საზოგადოების ერთი ნაწილი თვლის, რომ ეს წარმოდგენები ერთი მხრივ უნივერსალურია და მეორეს მხრივ დამოკიდებულება გენდერულად არაკონფორმული და ტრანსგენდერი ადამიანების მიმართ ყველა დროსა და კულტურაში ნეგატიური იყო და არის. ამ მოსაზრებების საპირისპიროდ ანთროპოლოგიური და ეთნოგრაფიული კვლევები აჩვენებს, რომ ცალკეულ კულტურებში არსებული სქესისა და გენდერის არამყარი კატეგორიები საშუალებას აძლევდა ასეთ ადამიანებს ეცხოვრათ მათი თვითახქმის შესაბამისად ყოველგვარი ძალადობისა და სტიგმატიზაციის გარეშე. სქესისა და გენდერული როლების ტრანსფორმაცია ინსტიტუციონალიზებული იყო. ცალკეულ კულტურებში კი არსებობდა თავისებური სოციალური ნიშა ასეთი ადამიანებისთვის. სქესის ტრანსფორმაციის შემთხვევები ხშირად გვხვდება სხვადასხვა მითოლოგიურ გადმოცემებში. მაგალითად, არგონავტების მითების ერთ-ერთი პერსონაჟი უძლეველი კენევსი თავდაპირველად ქალი იყო. მასზე შეყვარებულმა პოსეიდონმა ნებისმიერი სურვილის შესრულება აღუთქვა და ასე იქცა კენეიდა კენევსად, უძლეველ მამაკაცად. გალათეა, რომელსაც სურს თავიდან აარიდოს ქმრის რისხვა მის ახალშობილ ქალიშვილს, შესთხოვს ლეტოს მის ვაჟად გადაქცევას. რამდენჯერმე იცვლის სქესს წინასწარმეტყველი ტირესიაც, რომელიც თებეს თქმულებათა ციკლში გვხვდება. მითის თანახმად ზევსმა და ჰერამ ის ერთხელ კამათის გადასაწყვეტად კი მიიწვიეს, რადგან ვერ შეთანხმდნენ, ვინ უფრო მეტ სიამოვნებას იღებდა სექსისგან, ქალი თუ მამაკაცი. ტირესიამ, რომელსაც ორივე ჰქონდა გამოცდილი, თქვა, რომ ქალი უფრო მეტ სიამოვნებას იღებს. ჰერამ, რომელმაც კამათი წააგო, დააბრმავა ეს, ზევსმა კი წინასწარმეტყველების უნარით დააჯილდოვა და ასე იქცა ტირესია ბრმა წინასწარმეტყველად. სკვითი მისნების ენარეების დახასიათებისას ჰეროდოტე ახსენებს მითს, რომლის მიხედვითაც აფროდიტემ ქალად გადაქცევით დასაჯა სკვითები და მათი შთამომავლები, რომელმაც მისი ტაძარი გადარცვეს ასკალონში. ჰეროდოტეს თქმით, კასტრატე ქურუმები არა მხოლოდ ასრულებდნენ ქალის მოვალეობას, არამედ ქალური მიდრეკილებებით ჰქონდათ და ქალებივით იქცეოდნენ. კასტრაცია, როგორც ინიციაციის ერთ-ერთი აუცილებელი საფეხური, საკმაოდ გავრცელებული პრაქტიკა იყო სხვა ქალღმერთების კულტის მსახურებისთვისაც. კიბელესა და ატისის ტაძრის ქურუმები კასტრაციის რიტუალის შემდეგ ქალის ტანსაცმელს იცავდნენ და ქალის სექსუალურ როლსაც ითავსებდნენ. ამის შემდეგ ქურუმი კარგავდა მამაკაცურობას და ეზიარებოდა ქალი ღვთაების ძალმოსილებას. ზოგიერთი მეცნიერი კასტრაციის აქტის მნიშვნელობას მაშინ გავრცელებული მოსაზრებით ხსნის, რომლის მიხედვითაც საკრალური ფუნქციის შესრულება მხოლოდ სექსუალურად თავშეკავებულ ადამიანს შეუძლია. ამავე ლოგიკით სიმბოლური კასტრაციის აქტად შეიძლება მივიჩნიოთ ცელიბატის ინსტიტუტი, რომელიც კათოლიციზმში არსებობს, ან შავი სამღვდელოებისთვის დამახასიათებელი სექსუალური ასკეტიზმი ქრისტიანობაში. გალებისა და ენარეებისაგან განსხვავებით, რომლებიც სქესის ტრანსფორმაციის უკიდურეს გზას კასტრაციას მიმართავდნენ, სხვა კულტის მსახურები უბრალოდ გადაცმითა და ქალის როლის თამაშით კმაყოფილდებოდნენ. ზოგი მეცნიერი თვლის, რომ ამგვარი ქცევის მიზეზი შესაძლოა ქალღმერთის კულტის პატივისცემა კი არა, ღვთისმსახურთა ტრანსგენდერულობა იყო, რომელთაცაც ეს რიტუალი ტრანსფორმაციის ერთადერთ შესაძლებლობას წარმოადგენდა. მონოთეისტურმა რელიგიებმა შეცვალა სექსუალობის მიმართ დამოკიდებულება და კულტურები უფრო რეპრესიული გახდა. სექსუალობის ნებისმიერი გამოვლენა, რომელიც არ იყო კავშირში რეპროდუქციასთან და ამასთან არ იყო ლეგიტიმიზებული ან ხელდასხმული ღვთისმსახურის მიერ, ცოდვად მიიჩნეოდა და მიიჩნევა დღესაც. თუმცა, ზოგიერთ კულტურაში მაინც არსებობდა ცალკეული სოციალური ნიშა ისეთი ადამიანებისთვის, ვინც დღევანდელი ტერმინოლოგია რო ვიხმაროთ, ტრანსგენდერი ან გენდერულად არაკონფორმული იყო. ადრეულ არაბულ და ისლამურ კულტურებში მამაკაცებს, რომელთა გარეგნობა ან ქცევა არ შეესაბამებოდა არსებულ ნორმებს, მუხანათებს უწოდებდნენ. ვინაიდან მუხანათები ქალის მიმართ სექსუალურ ტოლვას არ განიცდიდნენ, მათ მნიშვნელოვანი სოციალური ფუნქცია დაეკისრათ და ჰარემის მცველებად იქცნენ, რადგან მხოლოდ მათ შეეძლოთ ქალისა და მამაკაცისთვის გამოყოფილ ტერიტორიებზე თავისუფლად გადაადგილება. ტრანსგენდერ და გენდერულად არაკონფორმულ ადამიანებს განსაკუთრებული ნიშა ჰქონდათ და აქვთ ინდურ კულტურაშიც, რომელიც ორზე მეტ სქესს განასხვავებს. ინდოეთში ასეთ ადამიანებს ჰიჯრებს უწოდებენ, რაც მესამე სქესს აღნიშნავს. ჰიჯრების უმეტესობა თავს არც მამაკაცად მიიჩნევს და არც ქალად.
მათ შორის არიან მამრობით სქესის ადამიანები, რომელთაც ქალის გენდერული როლი აქვთ შეთვისებული, ინტერსექსი ადამიანები, რომელთაც ჰიჯრების საზოგადოებაში განსაკუთრებული ადგილი უკავიათ და კასტრატები, რომლებიც თავის გენიტალიებს ნებაყოფლობით სწირავენ მსხვერპლად ჰიჯრების მფარველ ქალღმერთს, ბახუჩარა მადაც. აღიარების მიუხედავად, ჰიჯრები სრულიად გარიყულები არიან საზოგადოებისგან. ამიტომაც ისინი არჩევენ ჯგუფურად იცხოვრონ და ქმნიან დამოუკიდებელ კომუნებს. ყველა ასეთ ერთობას თავისი გურუ ჰყავს. ჰიჯრები კარგად ფლობენ ცეკვისა და სიმღერის ხელოვნებას და მათ ხშირად იწვევენ დღესასწაულებზე, თუმცა მათი შემოსავლის ძირითად წყაროდ მაინც პროსტიტუცია რჩება. ჰიჯრები არამხოლოდ სძულთ მათი ეშინიათ კიდევაც, რადგან მათ მაგიურ ძალას მიაწერენ. ასეთი ადამიანები განსაკუთრებული პატივისცემით სარგებლობდნენ ჩრდილო ამერიკის ინდიელებშიც. მათი მაგიური ძალის გამო ისინი ხშირად ხდებოდნენ შამანები და ტომის ბელადები. ინდიელები მათ განსაკუთრებულ სახელს, ორი სულის მატარებელს უწოდებენ. საზოგადოებაში მათ ისეთივე ავტონომიური ადგილი ეკავათ, როგორც კაცებს ან ქალებს. იმის გამო, რომ ამ ადამიანთა სექსუალური პარტნიორები ზოგჯერ მათივე სქესის ადამიანები იყვნენ, ესპანელმა და პორტუგალიელმა კოლონიზატორებმა ისინი სოდომიტებად მონათლეს და ინდიელების ფიზიკური განადგურების გასამართლებელ არგუმენტებად იყენებდნენ. ინდონეზიაში, ბუგის საზოგადოებაში 5 გენდერს განასხვავებენ. ამ მრავალფეროვნების აღწერა ჩვენთვის ცნობილი სქესისა და გენდერის ორგანზომილებიანი კატეგორიებით საკმაოდ რთულია და ხშირად ის უკავშირდება გარიყვისა და მარგინალიზაციის პრაქტიკებს. თუნდაც ასეთი მოკლე მიმოხილვა ნათლად აჩვენებს, რომ ტრანსგენდერების მიმართ განსხვავებული დამოკიდებულება ჰქონდათ და აქვთ კულტურებს, სადაც ნაკლებადაა პოლარიზებული გენდერული როლები. რელიგიურ წარმოდგენებში კი დადებითი ანდროგენული საწყისი ფიგურირებს, როგორც თავდაპირველი მთლიანობის და სულიერი ძალის განსახიერება. საზოგადოება არ აიძულებს მათ რთული არჩევანის გაკეთებას და საშუალებას აძლევს შეიცვალონ არა მხოლოდ სახელი, ტანსაცმელი და საქმიანობის სახე, არამედ სექსუალური პარტნიორის სქესი. მომდევნო ვიდეოებში გავაგრძელებთ საუბარს სექსუალობის სხვადასხვა ასპექტების ერთობლიობაზე, რომელიც უამრავ ინდივიდუალურ ვარიაციას ქმნის. ვისაუბრებთ ტრანსგენდერობისა და ინტერსექსუალობის კულტურულ ასპექტებზე, გენდერული როლების დროებითი იმერსიაზე კარნავალურ და თეატრალურ კულტურაში, ღვთაებრივ ანდროგენსა და ინტერსექსუალობაზე.